გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ შუა უბნის მეორე ეპიზოდს. ჩვენ სამი დღეა უკვე არ გადავღებია და ჯობს დავიწყოთ ახლა გადაღება. ესაო, მერი ამბობდა თურმე რაღაცას, ესაო, ახალი ამბები მაქვს თქვენთვისო რა და წამა. ოკეი. ვაგვეტყვი ზევით ადითო და რაღაცაო და არ გინდა მაგასთან ლაპარაკი. ავბრძანდით მერის შემცველთან და ახალი ამბები აქვს თქვენთვის, ხო წავედით. ხელფასები. ბიჭო. მოიცა ჯერ ეს რას იძახის? ახალი ამბავი, ახალი ამბავი. ახალ უბანში უბნის სუმო დაემატა და შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. მხოლოდ ორ კაცზეა და ცუდი ამბავი კიდე ის არის რომ რაღაც ზომბები არიან და რამოდენიმე ქალაქიც გაანადგურეს უკვე და ფრთხილად იყავით. კაი, ჯერ ეს ისინი ავიღოთ. ხო, ჩვენი ხელფას. ხელფასი. ჯერ ეს მოვტეხო. მე შოპში წავალ. და შენთან აფთიაქში დაემატა ხო რაღაც ახლები? კი, ძალიან უამრავი. სამი წამალი თუ არ ვცდები, რაღაც ფოუშენი. მართლა? კი. მოიცა წამო ჯერ შოპში წავიდეთ. ხო. ვიყიდოთ რაღაცეები. იქეთ უბნის სუმოზე წავიდეთ თურმე გამოცხადდება ცოტა ხანში და აუ მე ამ სახლისთვის უნდა ავაგრო ალმასები რა. კი, მე ის სახლი მომწონს ძალიან. მე ის. აუ რატო აუ! მე გავაყე და შენ და ბიჭო, რამდენი რაღაც დაემატა. აუ ეს შარვალი 20 ღირს, ეს 5, 10, 15, აუ ყველაფერი მინდა, კაროჩე. ამ ბინოკლს ვიყიდი, წერაქვს ვიყიდი და შარვალს ვიყიდი. მოიცა ეს 10 30 40 ერთი წუთი 55 60. ეს შარვალი მინდა და წირაქვი და კიდე ბინოკლი. ყველაფერი მომდის. მე არ მინდა ყველა ზახარი. კაი, ხო, მე არ მე, ანუ ქვის ხმალს ავიღებ. ქვის შარვალს ავიღებ და ქვის წერაქვს. ანუ 15, 35, ხო, 35 და 40. ეს ხუთი ღირდა და წერაქვი რა ღირდა? 15. და მოვიწყე რას ვყიდულობდი? ხო, გამახსენდა. 40 დაიმონდი მაქვს ჩასადები. მე 16 არა, 16 არა. 39 არა. აუ! კაი, მერე რა შეურიე? ერთი სტაკია. შე, всё მე დავუდე. მოიცა. რა? შენ ხო დაუდე იმდენი? ბიჭო, ამაცალე. არ ამიცლია. ერთი სტაკი მქონდა 41 რანაირად მაქვს. რა? მე 23-დან მრჩა, ჩვეულებრივ გადავიხადე ყველაფერი. დებილო, ეგ 23 ჩემია. რა? მე ჩავდე 23. აა 23 შენია? აბა ეს კიდევ ესია. ეს ერთი სტაკი შენია და ეს 23 ჩემია, რო გა. აა უი. დე მიბრუნე ეხლა. მე თავიდან მაქვს ეხლა ჩასადები. ხო, 40 40 ჩაგიდებ. ეს შარვალი რა ღირდა ბიჭო? შარვალი ღირს 20. კაი, მოკლედ ეს 40 მაქვს ჩასადები. დედა. ესა მერე ახალი შარვალი ავიღე და აი მე ჩავდე ქვის წერაქვი. გონი ესენი. ხო. აი კარგად დაგინახო ძმა ვერ გხედავ. ეს ხო. კაი, შევიცვათ. აი შე კარგად დაგინახო. თვალი თვალში გიყურებ ძმა. აა. ო ო კაი, კაი, წამო ეხლა უბნის სუმოზე წავიდე. რატომ მანელებს ეს რაღაც? ვიცი. აუ! კაი, არა უშო, მაინც ლამაზია მწვანე. ეგ როგორც გავიგე ჯარისკაცის ქუდი არისო. კი, ჯარისკაცის ქუდი ანელებს. მძიმეა ხო იცი? მე მაგიტომ. აა, გასაგებია. ჩაჯდება უბნის სუმო, ყველანი მობრძანდით არენასთან. იეი, წავედით. წამო, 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 წამო. ჯერ რას ბაზრობს? ჩაჯდება უბნის სუმო, ყველანი მობრძანდით არენასთან. დღეს მხოლოდ ორი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას. პირველ და მეორე ადგილისთვის საჩუქრები და უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ. კაროჩე, პირველი ადგილი ჩემია. მოიცა გადავათვალიეროთ ერთი რეებია. ჯოხები ამოიღე, ეს ვიცი რაცაა. აუ, მა თითქმის ყველაფერი იყიდე. მე მარტო ისა მაქვს, ჩესტპლეითი და შარვალი, ეხლა მოვწი. მარტო ერთი ჯოხი, ხო? ხო. ჩემს მოიცა? ერთი სტაკი ჯოხი კი არა აიღო. ბიჭო, არა, ერთი ჯოხი ავიღე. რამე საბრძოლო თუ დაგჭირდა, ისეთები შეგიძლია დაიმატო. აიღო. უბრალოდ ის უნდა ქნა. ბინოკლით ხომ არ გადაგაგდო? არა. კაი. ხაზზე, ხაზზე. დავდგე. 1 1 2 2 3. აა არა! აუ ბიჭო, აუ ბიჭო, არა! იეს! აუ. ორი რაუნდია, ხო? ხო. ხო. სამი. ორია. სამია. ორია. სამია ბიჭო. კაი, ხო, სამი იყოს. 1 ჩაიკუზე. 1 2 3. არა! აუ, გაქცდი. გაქცდი. აუ, ნუ ტრიალებ! ო, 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 ო. არა, ჩესტი გამიხსნა. ეგრე, ვერ გადავაგდე ბიჭო. ოხ, ოხ, რა დაძაბული ვარ. აუ, დებილი ხარ, დარბი ხარ რაკეტი. რო გადამაგდო. გადავაგდე. ბოლო რაუნდი, კაი, აქედან დავდგები. აუ, ბიჭო, თავიდან დავიწყო ჯამპბუსტი მინდოდა მეყიდა. არა, არა, არა. არ გაყიდინებ. 1 2 3. რაქამბექება შანსი არა მაქვს. ბიჭო, რატო გადიხარ გვერდზე ვერ კბაულობ? წრეზე ნუ დადიხარ. მოდი აქ. აი, აა, ჩეიკუზე ეხლა. 1 2 3. აუ, ნუ დადიხარ, ბიჭ, წრეზე. ვა, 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 ვა. ბიჭო, ცოტა აა! ეგ არის 2 2. შეიძლება პირველი ადგილიც მოვიგო. 1 2 3. შანსი არა. ვერ არა. ვერ ხედავ მე ვიღა. ნუ დარბიხარ. შენც ნუ დარბიხარ. იეს! კაი, ჯოხი დააბრუნე. კაი, მეორე ადგილი მე. აუ, წავიდე გახსნა რა. სად არის? პირველი ადგილი, აი ეს არის ჩემი, მოვტეხავ. ვა, ვა, დაიმონდები. აუ, გადავაგდე. არა, ისე ვავიდე. სტაკი და ერთიც არის. და chest plate. კაკრას დედუ. ბიჭო, chest plate გამიტკდა და chest plate მოვიდა. დედუ. კაი, ეს არა უშავს. არა. აუ, ლუკა, საჩუქარი მაქვს შენთვის. მომე. სადა ხარ, მოიცა მოვდივარ. აიღე. აი ეს, აი ეგ დაგიგდე. აი ესა. გიმი, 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 გიმი. ამომივიდა ახალი. მოიცა ეს უფრო აჰა. ყიდვა აღარ მომიწევს, ეც მომე. აიღე. კაი, ეს დაიმუნდები ყველაფერი ავიღო. ჩუმად მეგობრებო, ჩუმად. <laughs> აუ ლუკა არ მომპარო. არა. ორი დაიმონდი ხომ არ ამიღია მეგობრებო? აუ ლუკა კაი რა დააბრუნე. კაი, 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 მოდი, მოდი. დაიმონდი რა ქართულად ვილაპარაკოთ ალმასი. ეს მინდა. ჰა. მომეც. ორი ავიღე ზუსტად. და მე უნდა ვიყიდო შოპ. არა, ჯერ შენთან მოვდივარ ჯამპბუსტი მინდა. ჯერ რა სახლში რო უნდა შევიდე რაღაც ერთი წუთი მინდა. ცოტა ესენი დავდო რა. ჯამპბუსტი. ვა, ვა, რაღაცეები დამატებულა თურმე შენთან? ფილინგი და რაღაცეები, კაროჩე ჯამპბუსტი, ჯამპბუსტი 7 ალმასი ხო, აგერ დაგიგდებ და ავიღე. დამაცადე. დამაცადე. არაფერი მოიპარო დებილო, რამდენია? დაგიგდე. ჯამპბუსტი, ჯამ ეს. ჯამპბუსტი მაქამდე უნდა ამეღო რა. მანახე რა აიღე. ჯამპბუსტი. ხო, მეთქი ჰილინგი აიღო 15 ალმასი ღირს დაგკლავდი. სადა ხარ? აი. ავედი მე ისევ შოპში რაღაც ხეები უნდა ვიყიდო. მეც. და მერე საქმეები გვაქვს, უნდა მივიმუშაოთ ისევ. არ გვინახია, კაი ხანია და წამ ვნახოთ. ჯერ არა შოპი გამოვიაროთ. აი, ეს აგელა უნდა ვნახო ჩემი ძმა კაცი. არო აგელა. აუ ახლა ძმა. ო, ეგრე უნდა იყო, წავედით ახლა ვიყიდოთ. მოაიმედება. კაი, წამო. არ მოლარე. ეს ქუდი, ქუდი არ დანახული. თუ დებილო. აა, chest plate, არა, უშუალოდ. და ხმალი. მინდა ყველაფერი გადმოვიტანო. ეს მინდა, ეს რაღაცა. აი ეს. ბინოკილერი თუ რით შენდება გვია კაცო, არ ვიცი. ხუთი დაიმონდი. ჩაგიდო ქუთი. ქუთი, ქუთი. მე ბაჩიები მინდოდა. ბაჩიები, კი, ბაჩიები. კაი, კუტი. ბინოკლი. ხმალი რა არის? ხმალი მე მაქვს. ბაჩიებიც აქ, 20 არის მათ შესაძლებელი. თუ არ ვცდები, არა. წამო სესხი აიგე. არ მინდა. აი აი. არ მინდა დევიდო სესხი. კაი, ეხა ვაიმე დევის სახლში, შენ სახლში შევდივდი. წავედი ჩემ სახლში, ეხა რაღაც უნდა გავაკეთო. ტი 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 ტი. მე ამ შავ ტყეში ჩემ დაიმონდს ჩავალაგე. ოკეი, აი ეგ ჩავდო ჩემი დაიმონდ, ხო, აი ეს ზედმეტი. ორი შავი კერა მქონია, შავი და ლურჯი. ხო, მე შავი და ყვითელი. კაი, ესეც არ მჭირდება, აი მას აქ და ვიდებ. აი წავედი მე უნდა ვიმუშაო ეხლა. ჯამპბუსტი მაქვს და წყალში არ ვიბუდები. დღეს დასვენებაა. არა, რა დასვენება? დღე მე ვკითხოთ. დღეს კვირაა. მოიცა გაჩინი. დღეს წამო მე მერე შენს ვკითხოთ. არა, ქვევით რო არის იმ კაცს ვკითხოთ, მეზარებმა ეხლა იქით ეს. ხო. დღეს დასვენება. კი ბატონო, დასვენება. ხო გითხარი, კვირას არის ყოველ კვირას არის. ხო, აუ მე მუშაობა მინდოდა მე თვითონ. ბიჭო, ეს ის აქვს, სესხი რა გაღადაა. ქირა გვაქვს გადასახდელი. რამდენი? ხო იცი, ყოველ ორ დღეში ეს არის. ხუთი დაიმონდი. ხუთე? მოიცა, ანუ არ უდევს და სად ჩავუგდო? პირველი დღე უფასოდ მოგვცეს, ხო? უბრალოდ დავუგდე მანდ. მოსადე? კაი, ხუთ ამ შავ იმას ლურჯ შავ კერს დავუგდო. და ხუთი დაიმონდი არ ჩავუდე. ხო, მეც ჩაუდე. როგორ ფერი ჩაუდე? აა, მაცადე, ჩავუგდებ მეც. აა. აგერ ჩემ ხუთი ძეგლი მაქვს. სო, წამ. მაცადე. ჩემი არის შავი შავკერი, მოიცა, შავ შავკერში ეხლა ჩავიდო. დაიმონდები. ისა, ავაგროვოთ ეხლა ფული. ხო, ფული უნდა ავაგროვო უეჭველი იმ სახლისთვის. მაგრამ ა მე ცალკე უნდა ავაგროვო. ცალ-ცალკე რა. კაი. შენ ეს სახლი გინდა, მე ის სახლი მინდა. კაი, ქირა გადავიხად. აუ, ყოველ დღე თან ყოველ ორ დღეში ქირა გვექნება თან გადასახდელი. აა. კაი, წავალ ეხლა მე აგერ დავდებ ჩემ შალკერს და იქ რაღაც ულა ჩემ. კაი, ეხა ყოველ იმაში 50 დაიმონდს ჩავდებ ხოლმე. კაი. აუ, მე აგერ დავისვენებ ეხლა ცოტა ხანი რა. კაი, ეს ჩავდო ჩემი იმაში ჩავდო. რომელი იყოს? ყვითელი იყოს ყულაბა. კაი, 50. 50 დაიმონდი. სო, კაი. ხო, დაღამდა. ბიჭო, კაი. შენთან რა არის? ზომბი! მერიასთან წავ. ყვეჭიკავ! ოიმე, წავედი მერიასთან, წავედი, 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 ზომბი, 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 ზომბი. გავიქეცი, გავიქეცი, მერიასთან წავედი, წამო, მოდი, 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 მოდი. აუ, ეს რაღაც ქუდი რომ ანელებს. შევედი, შევედი, მოდი ბიჭო. დახურე კარები. გაკეტე! გაკეტ! ვა, დროზე იჩქარეთ, ზომბები შემოგვეტიეს და რომ განადგურებთ მერთან ადითო. მერთან ადითო. ხო. ბიჭო, კარებთან დგას. გაჩენ ხვეჭი, გამოდი, გამოდი, იდი ამაქ. წამო, აქეთ ჩემ იქით მიმოვიგერიებ. აი. აუ, ბიჭო, როგორც დავინახე, ექვსი ზომბი იყო. შენს მხარესაც რამდენია? ექვსი მგონი. ო, ბიჭო, ეხლა ვერ გავიგე, სად არიან? ერთი მოვკალი. ერთი რამოდენიმე გარეთ გავიდა. ბიჭო, ნაჯახები უჭირავთ ხელში. ლაფად რადგან სამი ზომბი ერთად მომსდევს. ოთხი. სამი. კიდე ვიპოვე. ეს ერთი, ორი. ერთი, ორი. არა! ვა, ბიჭო! სამი ერთად მომსდევს. მიშველეთ! მე რა გიშველო? მე მიშველეთ. მოიცა, იქ ერთი. კაი, ერთი დამჩა. გარეთ ყოფ დაბრუნოს. გელასხელი ბიჭო. გელასხელი, აი ეგრე. მოვდივარ ხუჩიკო დასახმარებლად. არ მინდა. პარკი შევამოწმო. ბინოკლით მოვდივარ, რა ხდება გავიხედო. გაგინადგურებია რამოდენიმე. მგონი მეტი აღარ. მგონი ერთი დამრჩა. აქ მგონი მეტი აღარ არის. ოხ. მე ჩემ მხარეს მოვრჩი. აღარ არის. აღარ არის. სად გადავრჩით ბიჭო? ქალაქი გადავარჩინეთ ეხლა. წამო ბიჭო მერისთან. არა, ერთი ზომბია აგერ. მე მივხედა ამას. აი ეგრე. წამო მერისთან. წამო. ნადითო და რავი. ხო. კიდევ მეტი დავდე. ოახ რაო. ხოჩაკა მოდი. ყოჩაღ კარგი მუშაობისთვის. აჰა, ორივეს ორი სტაკი ალმასი. უფა! ნაცრისფერი ჩემი. გავნათდი. მარტო შენ არა მეც. არა მე. ორი სტაკი მაქვს. მეც ორი სტაკი და 40 ახალი. ორი სტაკი. ის კოლექცია უნდა დავიწყო. იმდენი მაქვს უკვე. ამ ზომბის ხორცს გადავაგდებ არ მინდა. ფუ, მეც დავგდებ აქ. მე ამიღია. წავედი. ოხ. მოდი. დაველოდე ეს მას რა ხელაზე გაიქეცი. რავი, ეს ქუდი მანელებს, რავი, რა სწრაფად ავრბი ვარ. კაი. განელებს კი არა, გაჩქარებს. მე XP XP XP. კაი. ოკეი, კაი. მგონი დღეისთვის დიდი ვიდეო გამოგვივიდა. ყველას გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე და ნახვამდის. ოღონდ გაჩერდით ჯერ არხის გამოწერა ლაიქება არ დაგავიწყდეთ. აბა ჰეთ და აბა ნახვამდის.